ჩვენ ვართ მარანი ხაჟალია, სოფელ გეგუთში არის ჩვენი საოჯახო ტიპის მარანი. წარმოვადგენთ როგორც იმერულ, ასევე კახური ყურძნისგან დამზადებულ ღვინოებს. გემოფესტზე ვართ უკვე მეორედ და ვთვლი, რომ ჩვენსავით პატარა მარნებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის ასეთი დიდი გამოფენები. რომ წარმოვადგინოთ ჩვენი ღვინოები, გავაცნოთ მომხმარებელს, როგორ მზადდება ღვინო, როგორ ხდება მისი შეფუთვა, ეტიკეტირება, ყურძნის მოვლა თუნდაც და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ცნობადობის ამაღლება არის ერთ-ერთი წინაპირობა, რისთვისაც ჩვენ აქ ვართ. ცნობადობა არის ძალიან მნიშვნელოვანი და მით უმეტეს, რომ საქართველოში ძალიან ბევრი მცირე მარანი არის, რომელსაც ჭირდება ცნობადობის ამაღლება და თავისი პროდუქციით სარგებლობის მიღება. თქვენი პროდუქტის რეალიზაციას სად ახერხებთ? ჯერჯერობით მხოლოდ და მხოლოდ შიდა ბაზარზე საქართველოში, თუმცა გვაქვს შანსები, რომ გავიდეთ საზღვარგარეთ. ახალგაზრდები რამდენად არიან დაინტერესებული თუნდაც მეღვინეობით? სხვათა შორის ძალიან დაინტერესებული არიან, როგორც ქართველები, ასევე უცხოელები და განსაკუთრებით ქართველი ახალგაზრდები, რომლებიც დაუშვათ და აქვთ პატარა ბარები, პატარა რესტორნები და ჩვენ საოჯახო მეღვინეობას ვინც ვაწარმოებთ, აქტიური კონტაქტი აქვთ ჩვენთან. მნიშვნელოვანი არის სოფლის მეურნეობის ხელშეწყობა, სახელმწიფო თუნდაც სახელმწიფო პროგრამები, თუნდაც კერძო ინვესტიცია, რომ წამოიწიოს სოფელი, ადამიანები დაუბრუნდნენ თავის მიწა-წყალს და აღორძინდეს სოფელი, აღარ დაიცალოს, რა თქმა უნდა, სოფლები. მწყებ ბიზნესებს რას ეტყობით, რას ურჩევდით? არასოდეს არ დაიხიონ უკან. ჩვენც ძალიან ბევრი მოგვივიდა რაღაც ისეთი პრობლემები, მაგრამ სადაც ვართ, იქ ვართ. ჩვენმა ხიხმა იქ Wine Expo Georgia-ზე წელს აიღო მედალი, ასე რომ ძალიან ბედნიერები ვართ.